მიმართებისათვის შესაბამისად მოუმზადებელი იყო თემის მიმართ და მეტიც მათ გარკვეული ეჭვებიც ჰქონდათ რომ ეს თქოთ რა საფუძველი შეიძლება ჰქონდა მე ამიტომ ვახსენე მათ შორის ჩვენი უწმინდესი რომლის ავტორიტეტი რომლის ძალისხმევა ძალიან მნიშვნელოვანი იყო თუნდაც პერიოდის საკითხთან დაკავშირებით ეხლა მე უბრალოდ არ ვიცი და არ ფლობ ინფორმაციას არც საპატრიარქოს გაუკეთე განცხადება თუმცა შესაძლოა სწორედ უწმინდესის ავტორიტეტის გათვალისწინებით მოხდა რუსეთის მხრიდან ნამნაბიჯის გადადგმას თუმცა ამასთან ერთად იგივე ჩემი საუბრიდან თქვენ მოისმინეთ რომ ჰქონდა სხვა მიზეზებიც როგორც საერთაშორისო პოლიტიკური ასე ვთქვათ მიზნები ასევე წმინდა სტრატეგიული და ტაქტიკური მოქმედებისათვის იგივე იმ თვალსაზრისით მათ უბრალოდ ეს აღარ ჭირდებათ და არ არის მეტიც ეს მათთვის დამატებითი ტვირთი არის. გარდა ამისა ხა სამხედრო სტრატეგიულად თუ მიუდგებით შეიძლება ვთქვათ გარკვეული მოწინააღმდეგის ტერიტორიების ხელში ანუ პრობა გარკვეულწლად შეიძლება შენ უპირატეს მდგომარეობაში გამყოფებდეს, მაგრამ რუსეთი ძალიან კარგად ხედავს საქართველოს არაპირებს ვთქვათ კონტრ მოქმედებას და სამხედრო ძალით ტერიტორიების აღდგენას დაბრუნებას, ამიტომ ამ მხრივ ამ პერიმეტრს თავისი მნიშვნელობა დაკარგა. და მთავარი მაინც ის არის, რომ მათ შორის საფრანგეთის ხელისუფლება მუდმივად ამას იგივე პირად შეხვედრებში რუსეთის ხელისუფლების წარმომადგენლებთან აცხადებდნენ, რომ აი პერევით მაინც დავიწყოთ და მერე გადავიდეთ თქვათ ახალგორის დევნილების საკითხებს და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ ბატონო ირაკლი, მოგვიწევს ჩვენ საპასუხოდ რაიმე დათმობაზე წასვლა? ის რა, მე არ მგონია რომ ეს არის გარკვეულწლად შეთანხმების ნაწილი. შეთანხმების ნაწილი რომ იყოს ხელისუფლება ამას აუცილებლად გააღიარებდა. არა შეთანხმების, არამედ ამ დათმობის შემდეგ უბრალოდ მოითხოვენ ჩვენგანაც დათმობა. იგივე საერთაშორისო არა, ეს ასე არ ხდება. საერთოდ თუ რუსეთი გარკვეულ კომპრომისზე მიდის, როგორც წესი საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ანალოგიურ კომპრომისის საფუძველზე. ან სანაცვლოდ. ამ შემთხვევაში ამ ასეთი პირი არ უჩანს საქმეს, ეს არის უშუალოდ რუსეთის გადაწყვეტილება. თუმცა ბატონო ირაკლი, თქვენი ციტატა მაქვს აქ დღეს გააკეთეთ ეს განცხადება, რომ ესე იგი, არ არის გამორიცხული რომ პერევიდან ჯარების გაყვანის თანაცვლოდ რუსეთმა საქართველოს ხელისუფლებაც გარკვეულ კომპრომისზე დაიყოლიოს. მე კომპრომისების წინააღმდეგი ნამდვილად არ ვარ, პირიქით, თუმცა ეს არ უნდა იყოს ფარული გარიგება საქართველოს სახელმწიფო ინტერესების სანაცვლოდ. რას გულისხმობთ? ის რა, თავიდან მე გითხარით, როდესაც ეს ინფორმაცია გავრცელდა, მეც გამიშთა იმის შიში, რომ ხომ არ ხდება ჩვენ ხელისუფლებასთან მოლაპარაკებები გარკვეულ დათმობაზე, მათ შორის თქვათ მეც ეჭვი მქონდა იგივე. გაგიბათილდათ შემდეგ ესეც? ის და მე გამიბათილდა იმდენად რამდენადაც დავინახე რომ ხელისუფლება აბსოლუტურად მოუმზადებელი იყო ამ ინფორმაციისთვის, ამ ფაქტის წინაშე, ესე იგი მათ შორის არანაირი შეთანხმება არ ყოფილა. პოსტფაქტომ არ მგონია რომ რუსეთმა რაიმე წინაპირობები დააყენოს, მაგრამ კლავაც გავიმეორებ და მოუწოდებ ხელისუფლებას რომ მაქსიმალურად თავშეკავება გამოიჩინოს ხელისუფლებამ ფრთხილად. მიუდგეთ რუსეთის ასე ვთქვათ ამ გადაწყვეტილებას მანამ სანამ მინიმუმ მანამდე მაინც სანამ რუსეთი სრულად არ გაიყვანს ჯარების პერევიდან და ჩვენ არ შევძლებთ იმ ასე ვთქვათ ტერიტორიების ადეკვატურად დაცვას, იმიტომ რომ ეს შეიძლება სერიოზული ასე ვთქვათ ბომბა აღმოჩნდეს ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ასე ვთქვათ ადგილობრივი მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ ასეთი თამაში გასვლა შემოსვლა ძალიან რას გულისხმობს ხმართ კონკრეტულად ბატონო? ის რა, თუ ეხა იგივე სიტუაცია გამეორდა რაც რამდენიმე თვის წინ გახსოვთ ალბათ, რომ გავიდნენ ჩვენები შევიდნენ კლავაც რუსეთმა დაიწყო, რუსულმა ჯარებმა დაიწყო უკან დაბრუნება, ცხადია ეს გარკვეულ პროვოკაციის მანიშნებელია და გარკვეულ დაძაბულობას შექმნის. ეს დაძაბულობა რაში გადაიზრდება, რთული სათქმელია. მადლობა ღმერთს, რომ მაშინ ის სიტუაცია განიმუხტა და არ მოხდა, ასე ვთქვათ, ძალების ერთმანეთთან შეჯახება, მაგრამ დღეს არავინ არ ვიცით ვის რა მიზანი ამოძრავებს, მაგრამ იმდენად რამდენადაც ეს ყველაფერი ძალიან ღიად საერთაშორისო ტრიბუნიდან გაჟღერდა, არ მგონია რომ ეს არ შესრულდეს და არ მგონია რომ ამას რაიმე კონკრეტული პროვოკაცია ჰქონდეს მიბმული. ამიტომ თვლი რომ რუსეთი გაიყონ ჯარებს, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენმა ხელისუფლებამ ასე ვთქვათ, ჩვენი ხელისუფლება გონივრულად უნდა მოქმედებდეს. ბატონო ირაკლი, დღეს ერთი კიდევ ძალიან ორიგინალური და საინტერესო ვერსია წავიკითხე ამ გადაწყვეტილების შესახებ, რომელიც ეკუთვნის ანდრო ბარნოვს. ის აცხადებს, რომ ეს გადაწყვეტილება არის რუსების დაფიქრება იმაზე, რომ შესაძლოა საქართველოს მიერ ჩრდილოეთ კავკასიელებისთვის სავიზო რეჟიმის გამარტივება კრემს ძვირად დაუჩნდეს.
Șeși, da, truseps, cilocaucasireptan, uvizor regimis, de imitom, mire, sperem, și să vedem tot timpul. Istra, vi od gulpeni, ruseți, sakar soluția reșinie. Da, sakar tu, ce unde s-a întâmplat, arțar mod, i se dzela, romuza ce ulia, ruseți smia, enos minimaluri, dar tocma mai înț. Amitom speculire, va imit romna, hanciuen, gausenit, da, esaris, sori politicuri, nabiji, da, amitom reagire, ruseți, i se rogor, ce unde. Ეს ჩემი აზრით არასწორია და არაადეკვატურია რეალობასთან. Რა შეეხება ამ შემთხვევაში პრეზიდენტ სააკაშვილის გადაწყვეტილებას, მე აბსოლუტურად ნეგატიურად ვაფასებ, იმდენად რამდენადაც ვხედავ, რომ გაცილებით მეტი რისკები და საფრთხეებია, ვიდრე აქედან სარგებელი შეიძლება მივიღოთ. Სხვადასხვაგვარად გადავხედე რა, ასე ვთქვათ, ხელისუფლების წარმომადგენლების განცხადებას, ვერსად ვერ დავინახე argumente tu ჩვენ სახელმწიფოს რა ში აწყობს ეს ნაბიჯი. Დავინახე იქ რომ ვიცით რა იქ ვინც თავისუფლებისთვის იბრძვის შეიძლება მათ ჰქონდეთ პრობლემები და ამით მივცეთ საშუალება რომ ჩვენ ტერიტორიაზე გადმოვიდნენ. Იქ თურმე არის კორუმპირებული და არასასურველი რეჟიმი და ამ რეჟიმს უნდა ის ადგილობრივი მოსახლეობა გაექცეს. Და ასე შემდეგ. განათლების პრობლემები იყო საუბარი. მაგრამ ის რა მე ვერ დავინახე ჩვენ რა სარგებელი გვაქვს. მე მესმის ჰუმანიტარულ ლამბის ნებისმიერს მივესალმები და პატივსემ. მაგრამ როდესაც სახელმწიფო მოქმედებს ძლიერ დიდ სახელმწიფოსთან მიმართებაში და ამ შემთხვევაში მოქმედებს საკუთარი სახელმწიფოებრივი ინტერესების გარეშე, ცხადია აქ უკვე ლოგიკურ არგუმენტს ვერ იპოვით თუ რატო ხდება ასეთი გადაწყვეტილების მიღება. Ამიტომ ნებისმიერ შემთხვევაში ეს გარკვეულწილად პროვოკაციულად მიმაჩნია, მიუხედავად იმისა, რომ შემი ეს განცხადება შეიძლება რუსულ ასე ვთქვათ, პოლიტიკოსების განცხადებას ემთხოვდეს, მაგრამ ცუდი ის არის ამ შემთხვევაში, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ეს ნაბიჯი გადადგა ცალმხრივად. Როდესაც საქმე ეხება ორ სახელმწიფოს შორის ურთიერთობას, მათ შორის სასაზღვრო საკითხების რეგულირება უნდა მოხდეს აუცილებლად შეთანხმებით. თუ მათ შორის დიალოგი არ არსებობს, არსებობს შვეიცარია, რომელიც არის ჩვენ შორის დიპლომატიური შუამავალი. Da, sorit, martan urtiertobit, cele boda ubralot, cina asta, sakmis kursi, ce avem în mine, rusetii, romani, ce am humanur, nabici, zgada, cum s-au apirat, tot ce am văzut, adecvatul humanur, nabici. Admirat, italian, sunt adorat, cu ce am zalian, mă clitu, ce trebuie, voi, șechit, hoze, mi-a pasul, drogur, picrup, te sa cartul, scheli, suprebam, gulis, mă pun vizor režim, și voi, ca o casă, is republic, eptan, romani, te cutunis rusul, sa ham, tipos. Ruset, scheli, suprebis, gasa, vizia, ne blad, ga, etatura, e meu, proseriozuli. Istranis, მე ძალიან მოკლედ. Ძალიან მოკლედ გეტყვით, რომ ბოლო პერიოდში საქართველოს ხელისუფლებამ პროვოკაცია უწოდა რუსეთის ხელისუფლებამაც საქართველოს მხრიდან ამ ნაბიჯს. Კი, ბოლო პერიოდში საქართველოს ხელისუფლება დგამს ისეთ ნაბიჯებს, რომლებიც დღეს შორს არის რეალობასთან და გაცილებით მომგებიანი იქნებოდა ომამდე. Მათ შორის ეს შეეხება სტრატეგიას ოკუპირებულ ტერიტორიებთან, მათ შორის შეეხება ერთიანი კავკასიის. Მაგრამ რა შეიძლება ამ შემთხვევაში იყოს მიზანი კონკრეტულად? Ისრა, ჩვენი ხელისუფლება როგორც მე მეჩვენება რუსეთის ბოროტ ქმედება, სეპარატისტულ ქმედებას ჩვენი სახელმწიფოს მიმართ პასუხობს ასევე ბოროტი ზრახვებით. ანუ ჩვენ ვცდილობთ, რომ რუსეთის ბოროტ მოქმედებას ბოროტებით ვეუპასუხოთ. Რაც რა თქმა უნდა ადეკვატურია ეს თქვენი აზრით? არ არის ადეკვატური, იმიტომ რომ ჩვენი სახელმწიფო არის ძალიან პატარა და გვაქვს უამრავი პრობლემა და სამწუხაროდ ჩვენ დამოუკიდებლად ამ პრობლემების გამოყარება არ შეგვიძლია. რუსეთი არის დიდი სახელმწიფო და მან ის თუ თავის თავს აძლევს იმის უფლებას, რომ ჩაიდინოს ბოროტება და ამაზე პასუხი არ მოსთხოვოს საერთაშორისო საზოგადოებამ, მას ეს გაზდის, იმიტომ რომ ძლიერია და იმიტომ ასეთი არის. Ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ჩვენი ხელისუფლების დღევანდელი შეცდომა მდგომარეობს იმაში, რომ მათ არასწორი სტრატეგია აქვთ არჩეული საკუთარი მიზნების მისაღწევად. ჩვენ რუსეთთან ქიშბობით ჩვენ მიზნებს ვერ მივახცევთ, მიუხედავად იმისა, რომ თქვათ ვიცით, რომ რუსეთის მოქმედება აბსოლუტურად არასწორია და ეწინააღმდეგება საერთაშორისო სამართალს. ჩვენი ძალა, ჩემი აზრით, მდგომარეობს, რომ ვაჩვენოთ, რომ ჩვენ რეალურად ცივილიზებული სახელმწიფო ვართ და ჩვენ მოქმედებთ ცივილიზებულ ჩარჩოებში გონივრულად და ნებისმიერი ერის კეთილდღეობისათვის. დიდი მადლობა. Მადლობთ თქვენ. Ჩვენი სტუმარი იყო ირაკლი სესიაშვილი. Დღეს ამიდგე მშვიდობებით, ორ შაბათსაც ისევ შევხვდებით ერთმანეთს. Ბედნიერ შაბათსა და კვირას გისურვებთ. ნახვამდის.